მოგესალმებით. დიდს ახალს ვერ დავამატებით, რომ კარგად იყო გარჩეული. ძალიან ადვილად გასაგები თავია. იოანეს სიტყვებს გვიწერს: ყოველი ღვთისგან შობილის ძლებს სოფელს. ცეი ყველა ადამიანი, ვისაც იესოს სწამს როგორც თავისი მხსნელი, გადარჩენილია. მისთვის სიკვდილი არ არის. მადლობა უფალს, რომ გაგვიადვილა გადარჩენა. იმიტომ, რომ ისე ვერავინ ვერ გადარჩებოდით, ჩვენზე რომ ყოფილიყო დამოკიდებული. იესომ გააკეთა ჩვენს მაგივრად ის, რაც ჩვენ ვერ გავაკეთებდით. უცოდველად იცხოვრა და ჩვენი ცოდვები აიღო თავის თავზე. როგორც იაკობის წერილშია, ჩვენ შეიძლება გვეგონოს, რომ ვიცავდეთ ცნებებს, მაგრამ ერთიც რო შეგვეშლება, უკვე ყველაფერში დომნაშავე ვართ. ამაზე რო ყოფილიყო დამოკიდებული, ვერავინ ვერ გადარჩებოდით. ასე რომ მადლობა უფალ იესო ქრისტეს, რომ ის მოვიდა ჩვენთვის და მან აიღო თავის თავზე ჩვენი გადარჩენა. დიდება მის სახელს. ამინ. მადლობა.